კარზე ზარი ღამის 2:47 წუთზე გაისმა, ჰელოუინის ღამეს. მეგონა ისევის ხუმარა ბავშვები იყვნენ. ამჯერად ნამდვილად ვაპირებდი პოლიციაში დარეკვას, რადგან უკვე ყელში იყო ამოსული მათი თავხედობა, მაგრამ როცა კარში გავიხედე, კინაღამ გულმა დამარტყა. გარეთ იდგა მამა ჩემი, რომელიც თბილად იღიმოდა, ის თვეების განმავლობაში არ ყავდა ნანახი. კარი გავაღე და მონატრებულმა ჩავეხუტე. მამა, რა საკეთება აქ? რატომ არ დარეკე? მომენატრე ჩემო პატარა, მითხრა მან და მომეხვია. მაგრამ მისი სხეული საშინლად ცივი იყო. როცა ჩახუტებას მორჩი, შევამჩნიე თუ როგორი ფერმკრთალი იყო. სულ ნაცრისფერი. კარგად ხარ? ცუდად გამოიყურები? კარგად ვარ ჩემო გოგო, უბრალოდ მგზავრობისგან დავიღალე. აბა გავაკეთოთ ის მაკარონი და ყველი ჩვენ რომ გვიყვარს. სამზარეულოში 1 საათი გავატარე სიცილში და საუბარში. მამა მიყვებოდა ყველაფერს. ახალ ინვესტიციებზე, დედას ბაღის შესახებ, ხუმრობდა ჩემს ყოფილ შეყვარებულზე, მაგრამ მაინც ამ ყველაფრის მიუხედავად რაღაც უცნაურად მეჩვენებოდა. მამა ძალიან ხშირად იყურებოდა ფანჯრისკენ და როცა მანქანა გაივლიდა, საშინლად იძაბებოდა. მამა, მართლა რა გჭირს? უცნაურად იქცევი. არაფერია პრინცესა. მოულოდნელად კარზე ზარი გაისმა. ფერმკრთალ მამა ჩემს სახე ახლოს სულ წაშლილი ჰქონდა. კართან არ მიხვიდე, მითხრა მან. რატომ? ალბათ ვინმე ბავშვია რგვილეულის გამო მოსული. იქ ვინც არ უნდა იყოს, შენს დასაზიანებლადაა მოსული. კარებს არ მიუახლოვდე. ზარი ისევ გაისმა. ამჯერად გაუჩერებლად რეკავდა. შემდეგ მძაფრი კარის ბრახუნი გაისმა. მამა, დავიმალოთ, პოლიციაში დავრეკავ. ვერ მოასწრებენ მოსვლას. მიდი შენ სარდაფში ჩადი. რა? არ დაგტოვებ მარტო. სიტყვა არ დამემთავრებია, როცა ფანჯრის შემომტვრევის ხმა გაისმა. მინა მთელს ოთახში დაიყარა და ვიღაც სრულიად უცნობი კაცი სახლში შემოვარდა. ხელში რკინა ეჭირა. არავინ გაიძრეს, დაიღრიალა მან. მე მხოლოდ დასამალ ადგილს ვეძებ. სანამ რამეს მომიმოქმედებდი, მამამ ხელი წამავლო და სარდაფისკენ მიმიყვანა. ხელს ისე ძალიან მიჭერდა, რომ კინაღამ სარდაფის კიბეებზე დავგვორდი. მერე კი კარების ჩაკეტვის ხმა გავიგე. კარს ურტყამდი, მაგრამ არ იღებოდა. რასაც შემდეგ ვისმენდი, იყო ჩემი ცხოვრების ყველაზე საშინელი 20 წუთი. კართან მიყუდებული ვიყავი და უსმენდი თუ როგორ იმსხვრეოდა ყველაფერი. ავეჯი კედლებს ეჯახებოდა, მინა იმტვრეოდა, მესმოდა მამას ყვირილი, მერე კი კივილი. მთელი სხეული მიკანკალებდა, მხოლოდ იმ რკინაზე ვფიქრობდი, რომელიც იმ კაცს ეჭირა. მამა 52 წლის იყო, ზოგის ტკივილით, ის კი ახალგაზრდა იყო. იქნებ კლავდა, იქნებ მამა ჩემის სიკვდილს ვისმენდი ამ დროის განმავლობაში. ღმერთს ვევედრებოდი, რომ მამა ჩემისთვის არაფერი დაეშავებინა. ხმები უფრო შემზარავი გახდა, უფრო მეტი მტვრევის ხმა. ყურებზე ხელები ავიფარე, მაგრამ მაინც მესმოდა ყველაფერი. და მერე ის კივილი, რომელმაც სისხლი გამიყინა. ეს არ გავდა ადამიანურ ხმას, უფრო ცხოველს, რომელსაც კლავდნენ. კივილი უსასრულოდ გაგრძელდა, შემდეგ კი გაჩერდა. სიჩუმე ჩამოვარდა. არ ვიცი რამდენ ხანს ვიჯექი სიბნელეში, კანკალით და ცნებლებით, მაგრამ პოლიციის სირენები გავიგე. პოლიციას სარდაფის კარის გამტვრევა მოუწიათ. კარგად ხარ? კითხა პირველმა პოლიციელმა, როცა ზემო დავყავდი. მისაღები ოთახი ომის ველს ჰყავდა, ავეჯი გადმოყრილი, ყველგან მინა და სისხლის წვეთები. ის კაცი კუთხეში მიმწყდეული იპოვეს, თვალებს აქეთ-იქით ატრიალებდა და რაღაც სულზე ბოდავდა. პირველად ბენზინგასამართ გულში შეიჭრა, მითხრა ერთ-ერთმა ოფიცერმა. შემდეგ შენ სახლში შემოვიდა, რომ დამალულიყო. საბედნიეროდ შენ ჭკუა გამოიჩინე და სარდაფში ჩახვედი. მამა? სად არის მამა? კითხე ტირილით. პოლიციელები დაბნეული მიყურებდნენ. მამა თქვენი? ქალბატონო, სახლში სხვა არავინ იყო. როგორ არა, სამზარეულოში საუბრობდით, სანამ ის კაცი შემოიჭრებოდა. ქალბატონო, მთელი სახლი შევამოწმეთ, აქ მხოლოდ თქვენ ხართ. მაშინ ჩემმა ტელეფონმა დარეკა. დედა ჩემი იყო. ქრისტინე, რამდენი ხანია გირეკავდით? მამა შენი დღეს სამსახურში გულის შეტევით გარდაიცვალა. წავიდა ჩემო გოგო. 2:30-ზე გარდაიცვალა. ტელეფონი ხელიდან გამივარდა და იატაკზე დაეცა. 2:30, 1 საათი და 17 წუთით ადრე, სანამ ის ჩემს კართან გამოჩნდებოდა. პოლიციელები დაბნეული მიყურებდნენ, ალბათ ფიქრობდნენ, რომ შოკში ვიყავი. ერთ-ერთმა ტელეფონი ამიღო და მომაწოდა.
დედა შენს უნდა შენ თალაპარაკი, მითხრა. გადავხედე განადგურებულ მისაღებს, კედლებზე სისხლი, ის კაცი ისე ბოდავდა მოხუც კაცზე. ის ჩემს დასაცავად დაბრუნდა, მე ჩუმად ვთქვი. მაშინ გავაცნობიერე. მამამ სიკვდილის შემდეგაც შეასრულა დანაპირები, რომ ყოველთვის ჩემთან იქნებოდა. პოლიციელები ფიქრობდნენ, რომ ის კაცი ფსიქოლოგიურად ავადმყოფი იყო, მაგრამ მე ვიცოდი სიმართლე. მამა უკანასკნელად ჩემთან დაბრუნდა, რომ გადავირჩინე. მამები ყველაფერს გააკეთებ მე შვილებისთვის და ამას ვერავინ ვერ შეუშლის ხელს. ხუთმეტი წლის ვიყავი, როცა ჰელოუინამდე ერთი კვირით ადრე ბებიას სახლში სტუმრობდი. ის პატარა ქალაქში ცხოვრობდა. ჩემი ბიძაშვილი ირაკლი ტრაბახობდა, რომ იქაურობა 5 თითივით იცოდა. მთელი კვირა გვპირდებოდა, რომ ჰელოუინი მაგარი გვექნებოდა. ჰელოუინის საღამოს ქალაქში მდებარე ბაზრობაზე წავედით. ყველაფერი ჩირაღდნებით და ნარინჯისფერი ლამპებით იყო განათებული. ჰაერში კოცონის კვამლი ტრიალებდა, რაც იქაურობას უფრო შემზარავს ხდიდა. უნდა ვაღიარო, რომ ატმოსფერო მართლაც მაგარი იყო. აქა-იქ ჯიხურები იდგა. უცნაური ხალხი გიჟურ კოსტუმებში. მოკლედ საკმაოდ კარგი ღამის იმედი მქონდა. ირაკლი მაშინვე დამტოვა, როცა დისნეის კაბაში ჩაცმული გოგო დაინახა. მე კი მარტო დავიწყე სიარული და თამაშების დათვალიერება. სწორედ მაშინ ვიგრძანი, რომ ვიღაცა მხარზე დამატო ხელი. მოუბრუნდი და გული ლამის გამისკრა. ჩემს უკან კლოუნი იდგა. პირდაპირ რომ თქვა, შემზარავად გამოიყურებოდა. მისი კოსტუმი გაცვეთილი და გაცრეცილი იყო. სახეზე შემზარავად გადაკრული მაკიაჟი ჰქონდა. ტუჩებზე მოხატული ზედმეტად ფართო ღიმილი, ხოლო თვალები გამჭვირვალე და ცისფერი. ხელში დაძველებულ ცელოფანში გახვეული ტკბილეული ეჭირა. პარკი კატის ბეწვით და მტვერით იყო დაფარული. თითქოს ნაგვისხუთიდან ამოიღო. გინდა ტკბილეული ბავშვო, მითხრა და გამიღიმა. ტკბილეულს დავხედე, შემდეგ მის სახეს, მის ირგვლივ საშინელი აურა ტრიალებდა. არა მადლობა, უთხარი და ნელა უკან დავიხიე. მას აღარაფერი უთქვამს, უბრალოდ იდგა თავის საშინელ კამფეტით ხელში. ირაკლის საშინელების სახთან ვიპოვე, ისევ იმ პრინცესა გოგოს ელაპარაკებოდა. ბიჭო, იქ თამაშების მხარეთ ერთი საშინელი ჯამბაზი დგას, ფსიქიკურად ვერაა კარგად. ჯამბაზი? ეგ ქალაქის ლეგენდაა, ოდესღაც სიროფის ქარხნის მასკოტი იყო, რომელიც წლების წინ დაიხურა. ხო, არა, საშიში ტიპი, მითხრა ირაკლიმ, ისე რომ არ შემოუხედავს. მაგრამ როცა ბაზრობის გავლით მივდიოდით, მე მას ისევ ვხედავდი, რაღაც ადგილებში, მაგრამ როცა პირდაპირ მას შევხედავდი, ქრებოდა. ამას როცა ირაკლის ვეუბნებოდი, დამცინოდა. აი იქ, ხელი ჩავავლე ირაკლის. ნახე, სიმინდის შესასვლელთან დგას, საშინლად მაშინებს. ირაკლიმ გაიხედა და დაინახა კლოუნი. ის უძრავად იდგა და ჩვენ გვიყურებდა. კარგი, ეგრე იყოს, თქვა ირაკლიმ და მიწიდან ქვა აიღო. ჰეი, ფრენდო, დაიჭირე და კლოუნს ქვა ესროლა. ქვა ზუსტად შუბლში მოხვდა. სისხლი ეგრევე წამოუვიდა და წასულ მაკიაჟში აერია. ფრენდომ არ იყვირა, არც გაიქცა. რამდენიმე წამით უემოციოდ გვიყურებდა. სისხლი რომ ტასაცმერზე დაეღვარა, გაიარა. რატომ გააკეთე ეს? დაიგინე, არაფერი მოუვა. მაგრამ მაშინ არ ვიცოდი, რომ უზარმაზარი შეცნობა დავუშვით. შუაღამეს ბაზრობა მიილია. ოჯახები სახლში წავიდნენ და მხოლოდ მოზარდები და მთვრალი კაცები დარჩნენ. ირაკლის გოგოებიც მობეზრდა და გადავწყვიტეთ ჩემს სახლში დაბრუნებულიყავით. მთავარი გზის მაგივრად ირაკლი დაჟინებით მოითხოვდა სიმინდის ველით გადაგვეჭრა გზა. მალე მივალთ, მითხრა. ნისლი ჩამოწვა, იმდენად სქელი, რომ წინ 5 მეტრზე მეტის დანახვა შეუძლებელი იყო. სიმინდის ღეროებს ქარი აშრიალებდა. გზის შუაში ვიყავით, როცა ის ხმა გავიგონეთ, რაღაც ჩახლეწილი სიცილი. ეკოველი სიმინდის სიღრმიდან მოდიოდა. გესმის? ჰო. სიცილი ისევ გაისმა. ამჯერად ახლოს, ბევრად ახლოს. შევტრიალდით და ნისლში ფიგურა დავინახეთ. ის მაღალი და ფერმკრთალი იყო. ის ჩვენსკენ მოდიოდა,
სიმინდის მწკრივებს შორის. ფრენდო, როცა გვიახლოვდებოდა, ხედავდი რომ ხელში რაღაც ეჭირა, რაღაც ნაჯახი, მისი მოხატული ღიმილი ახლა უფრო განიერი იყო და საშინლად გაწელილი. გაიქეცი, თქვა მან. გავიქეცით, სიმინდის ღეროები სახეზე გვეჯახებოდა. უკან ფრენდოს სიცილი გვესმოდა, ის ძალიან გახარებული იყო. მისი ნაბიჯების ხმა სულ უფრო და უფრო ახლოს გვესმოდა, მაგრამ ყველაფრის და მიუხედავად, მაინც დავრბოდი. აქეთ დამიყვირა ირაკლი და ხელით ჩამავლო. მარჯვნივ გავუხვიეთ და ნისლიდან გამოვედით. პირდაპირ მთავარ გზაზე. ქალაქის ქუჩის შუქებიც მოჩანდა, წამიერად უკან გავიხედე. ფრენდო სიმინდის ველის კიდეზე იდგა, ნაჯახით ხელში. ის აღარ მოგსდებდა, უბრალოდ გვიყურებდა. ნისლი მის გარშემო ტრიალებდა. სირბილით მივედით სახლამდე. ყველა კარი და ფანჯარა ჩავკეტეთ. ღამით მისაღებში ერთად დავიძინეთ. დილით ბაბუამ გვიპოვა, ისე გამოვიყურებოდი, თითქოს ვიღაც მოგვიკლა. როცა მოუყევით რა მოხდა, სახი გაუფერულდა. ბიჭებო, თქვა ჩუმად. მაქსიმინდის ორს აღარ გაიკაროთ და ჰელოუინზეც აღარ დაგინახოთ. ამ ქალაქში სჯობს ზოგი ტრადიცია დაივიწყოთ. ვერ გავიგე ვინ იყო სინამდვილეში ფრენდო, ან რა დაემართა იმ ღამის შემდეგ, მაგრამ ერთი რამ ზუსტად ვიცი, აღარასდროს გავატარებ ჰელოუინს იმ ქალაქში. ჩემმა მეგობარმა ძალით წამიყვანა ჰელოუინის წვეულებაზე. მიუხედავად იმისა, რომ იცოდა თუ როგორ მეზიზღებოდა ხმაური, ხალხი და ყალბის სახეები, მაინც წავედით. გვანცაც იქ იქნება, მითხრა სიცილით და თვალი ჩამიკრა. მაგას რატომ მეუბნები? კაი რა, საყვარელია და ეთყობა რომ მოსწონხარ. მოსწონხარ ბილად ნათქვამია. გვანცა უკვე თვეებია დამყვება. ყველაფერი იმით დაიწყო, რომ ერთ დღეს სტარბაქსში შემთხვევით თავაზიანად მივესალმე. მეორე დღეს კი ყველგან ხვდებოდა, სადაც არ უნდა წავსულიყავი და თან მის უკან საშინელ რაღაცეებს ტოვებდა. მკვდარ ჩიტებს, მიწით და თმით სავსე ბოთლებს. როცა უთხარი რომ შეეწყვიტა ესეთი რაღაცეები, უბრალოდ გაიღიმა და მითხრა რომ როცა მთვარე სწორად ამოვა, მაშინ შეგხვდები. გიჟი იყო, მაგრამ არ მინდოდა რომ ჩემში დავეჩაგრე და გადავწყვიტე რომ მაინც კარგი დრო გამეტარებინა წვეულებაზე. ყველაფერი ნორმალურად მიდიოდა, სანამ გვანცა არ დავინახე. ის ოთახის მეორე მხარეს იდგა. ფილმი იარაღების პერსონაჟში იყო ჩაცმული. მაკიაჟი ისეთი ჰქონდა, თითქოს სახე-ცოცხლად ურბევოდა. ნაცრისფერი, ძვალზე მიკრული, თვალები ღრმად ჩასული ჰქონდა, წითელი ლინზები, თმა გაწეწილი. ვერ ხვდებოდი პარიკი იყო თუ არა. ტუჩებზე კი გადასული წითელი პომადა. ცდილობდი რომ ყურადღება არ მიმექცია. სხვა ხალხს ველაპარაკებოდი, მაგრამ მის მზერას ყველგან გვწნობდი. შუაღამისას კი სამზარეულოსთან მოვიდა. იცეკვე ჩემთან ერეკლე, ჩაიჩურჩული ჩემი მიმართულებით. უბრალოდ თავი დამანებე. ბედს ვერ გაიქცევი. გიჟი ხარ, დახმარება გჭირდება. როგორც იქნა წავიდა. რაღაცა ჩაიბუტბუდა, მაგრამ ყურადღება არ მივაქციე. იქ აღარც დავრჩი. სახლამდე 200 მეტრით შორს ვიყავი. წინ ქუჩის შუქი ციმციმებდა. როგორც კი კუთხეში გავუხვიე, დავინახე ისევ. ის იგივე კოსტუმში იყო, იგივე დაბალი მაკიაჟით და გაწეწილი თმებით. მაგრამ ახლა ლინზები აღარ ეკეთა, თვალები მთლიანად ჩაშავებული ჰქონდა. არა მხოლოდ გუგები, არამედ მთლიანი თვალი. უნდა დავამთავროთ, თქვა მშვიდად. დასამთავრებელი არაფერია, თავი დამანებე. წასვლას ვცდილობდი მის გავლით, მაგრამ მაჯაზე ხელი მომკიდა. მისი კანი ყინულივით ცივი იყო და საშინლად მიჭერდა. შენ არჩევას არ აკეთებ. სანამ რაიმეს გავაკეთებდი, თმაში ხელი წამავლო და ისე მაგრამ თქვაჩავდა რომ თმის მოწმედის ხმა გავიგე. რას აკეთებ, გაგიჟდი? ჯიბიდან ეკლებით დაფარული ტოტი ამოიღო და ჩემს თმაში ჩახლარდა და თან უცნაურ ენაზე ბუტბუტებდა. ყოველი სიტყვის შემდეგ მის ხმა უფრო დაბალი და ბნელი ხდებოდა. თითქოს მის მაგივრად ვიღაც სხვა ლაპარაკობდა.
ტოტი, რომელსაც თმა ეხვეოდა, ჩემს ნიკაპთან გაცხელდა და შემდეგ დაწვა. გვაცა მის შუაზე გადატეხა. შენ სულ გააფრინე, დაუკვირა და ხელი უკარე. მირჩევნია მოუკვდე, ვიდრე შენთან ვიყო, დაუკვირე. ეგ ადვილად მოსაწყობია, ჩაიხითხითა და მოულოდნელად იმ გატეხილი ტოტით ეკლებით ჩემთან მომართა. მთელი ძალით გავიქეცი, რამდენიმე დროის შემდეგ, როცა უკან გავიხედე, შემომჩნია, რომ მოცნაურად მოძრაობდა, უფრო ხტუნავდა და ისე მოვსდებდა. ისე მოძრაობდა, თითქოს ძვლები საერთოდ არ ჰქონდა. როცა ისევ გავიხედე, ის მხოლოდ 3 მეტრით იყო ჩემგან დაშორებული. მის სახეზე თავისებური გაფართოებული, შეშლილი ღიმილი ჰქონდა. ერეკლე, სულ ვერ გაიქცევი. მთავარ ქუჩაზე გამოვედი, ჩემი კორპუსი 100 მეტრში ჩანდა. უკან მოვიხედე, მოძრა თითქმის გვერდით იყო, ხელებით ჩემსკენ გამოშლილი. სანამ მომიახლოვდებოდა, მას იდაყვე მუცელში ჩავარდყი. მისი სხეული უკან გადახდა. შემდეგ მთელი ძალით გავიქეცი და როგორც იქნა ჩემს სახლთან მივედი. კარი ჩავკეტე, იმ ღამეს თითქმის არც მძინებია, როცა თვალებს ხვეჭავდი, მისი ღიმილი მახსენდებოდა. გვაცა იპოვეს გუშინ, გზაზე გათიშული, სადღაც ღამის 3 საათისკენ. მძიმე თავის ტკივილი აქვს, ახლა საავადმყოფოშია, მაგრამ არაფერი ახსოვს, არც თავის სახელი და არც სად ცხოვრობს. შემდეგ დაამატა. იქ, სადაც იპოვეს, ყველგან თმა იყო, ადამიანის და დამწვარი ხის ნაფსხვრევები. ჩემ თავს შევეხე, საიდანაც თმა მომოძრო. ექიმებმა თქვეს, რომ მისი ამნეზია შეიძლება სამუდამო იყოს. ცოტა გული დამწყდა ეს, რომ გავიგე და იმაზეც, რომ ასე მოხდა, რომ ხელი უკარი, მაგრამ ყველაზე მეტად შვება ვიგრძენი. იქნებ თუ აღარ გავახსენდები, ეს კოშმარიც დასრულდეს.